ვარდების ეს ხევი ცენტრალურ ბულგარეთში, კაზანლაკისა და კარლოვოს ქალაქებს შორის მდებარეობს. აქ ვარდისფერი შეფერილობის დამასკის ვარდები იზრდება. ყვავილები ხელით ვარდის ზეთის დასამზადებლად იკრიფება. პროცედურა ხანგრძლივი და შრომატევადია. დაახლოებით 3 ტონა ყვავილის ფურცელი ასაჭირო იმისათვის, რომ 1 კილო ვარდის ზეთი დამზადდეს. აქ ყოველდღიურად 200-დან 400-მდე მკრეფავი მუშაობს. ყვავილის ფურცლის ერთი ჩანთის სანაცვლოდ ისინი 40 ცენტს ხებულობენ. 5 წლის წინ ვარდის ზეთის ინდუსტრიაში ფასები რეკორდულად გაიზარდა, რის შედეგადაც ფერმერებმა მეტი ვარდის დათესვა დაიწყეს. თუმცა საბოლოოდ ზეთის ფასები კვლავ შემცირდა. ბულგარეთში ვარდების ინდუსტრიაში ბოლო წლების განმავლობაში ფასები დაეცა. ქვეყანაში ტრადიციული მეურნეობის გადასარჩენად ახალი კანონმდებლობის დამტკიცება იგეგმება. თუმცა მწარმოებლების განცხადებით ეს საკმარისი არ არის. თავარ პრობლემას გაზრდილი წარმოება წარმოადგენს. ბოლო 5 წელიწადში ვარდის ზეთის ფასი განახევრდა. თავრობის მიერ შემოღებული სუბსიდიები ინდუსტრიას ნაწილობრივ დაეხმარება. თუმცა დიდი ალბათობით ბულგარელი მწარმოებლები ფულს მაინც დაკარგავენ. ბულგარეთის მთავარი კონკურენტი თურქეთი, მაროკო და ირანი არიან. ამ ქვეყნებში ბევრად უფრო იაფი ვარდის ზეთი მზადდება. საჭიროა, რომ დავიცვათ ბალანსი, რათა ერთი მხრივ არ დაზარალდნენ ფერმერები და მეორე მხრივ ზეთის მწარმოებლები. ვარდის ზეთი ბულგარეთში საუკუნეების განმავლობაში მზადდებოდა. წარმოებლების თქმით, სექტორის განსავითარებლად მეტი სამეცნიერო კვლევებია საჭირო. ვარდის ზეთს უმეტესად პარფიუმერიასა და კოსმეტიკაში იყენებენ. თუმცა მისი გამოყენება კვების და ფარმაცევტულ ინდუსტრიაში შეიძლება. საჭიროა, რომ მთავრობამ ამ მხრივ კვლევები დააფინანსოს. მსგავსი ბედი გაიზიარა ლავანდის ზეთის ინდუსტრიამაც, სადაც ფასები ასევე შემცირდა. წელს ფერმერების ნაწილმა ლავანდა არ დაკრიფა, რადგან ეს მათ ხარჯებს გაუზრდიდა.